მოგესალმებით. იცით, რომ ძალიან რთული პერიოდია ახლა, რთული პერიოდია მთელი მსოფლიოსთვის, ყველა დგას ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე და ეს სირთულეები ეხება ბუნებრივია უნივერსიტეტსაც, ეხება სტუდენტებს და ეხება მასწავლებლებსაც. ჩვეულებრივი სასწავლო პროცესი არის შეწყვეტილი და ამიტომ გადავწყვიტეთ რაღაც ალტერნატიული ფორმები მოგვეძებნა და ერთ-ერთი ალტერნატიული ფორმა არის ეს, ასე ვთქვათ, ჩინაური ვიდეოები, ამ შემთხვევაში თვით იზოლაციიდან ჩაწერილი. გნებავთ, დავარქვათ ამას, არ ვიცი, რაც გინდათ, სამეცნიერო დეკამერონი, ლაპარაკობთ რაღაცეებზე სჭირიანობის ჟამს, ხო? ეს რაღაცეები შეიძლება პირდაპირ ეხებოდეს ჩვენს დღევანდელობას, შეიძლება არ ეხებოდეს. ჩემი დღევანდელი თემა შეიძლება მოგიჩვენოთ, რომ ცოტათი მოშორებულია ჩვენს აქტუალურ ვითარებას, მაგრამ თვათ ესეც არ არის, ხო? თემა, რომელზეც მე მინდა დღეს გელაპარაკოთ, ეს არის ფული როგორც ფასეულობა, ანუ როგორ უყურებს ქართული კულტურა, ანუ როგორ უყურებს მე-19 საუკუნის ქართული კულტურა ფულს როგორც ფასეულობა. ხო, ეს პირდაპირ ეს დაკავშირებული იმასთან, რა ფასეულობები ცხოვრობს დღეს, ხო? ანუ მაგალითად ცხოვრობ თუ არა ჩვენ დღეს, თქვა სიტყვაზე ბურჟუაზიული ფასეულობების მიხედვით, თუ გვაქვს რაღაცა სხვა ფასეულობათა სისტემა. რა ვაყენებ პირველ ადგილზე, თქვა ჩვენ სიტყვაზე ფულს და ეკონომიკურ სარგებელს, თუ აქაც რაღაცა სხვა პრიორიტეტებით სარგებლობთ. ხრო შევხედოთ, თქვა სიტყვაზე ჩვენს მეზობელ ქვეყნებს, ან უცხოში დასავლეთით მეზობელ ქვეყნებს, დასავლეთ ევროპას, ჩვენ ნახავთ, რომ იქ პრინციპში ბურჟუაზიული ფასეულობები ჩამოყალიბდა მოყოლებული სადღაც მე-17-18 საუკუნით, მე-19-18 საუკუნეში ყალიბდებოდა და ბურჟუაზია იქ უპირობოდ გახდა ფაქტიურად წამყვანი კლასი. და მისი ფასეულობათა სისტემა, მისი წარმოდგენები გამხდა ჰეგემონიური, ხო? იტალიელი ფილოსოფოსის ანტონიო გრამშის სიტყვებით, რომ ვილაპარაკოთ, ეს ჰეგემონია, ეს არის არამარტო ასე ვთქვათ რაღაცა ფიზიკური იძულება, როდესაც შენ ძალაუფლება გაქვს, არამედ ის, როდესაც შენი ფასეულობათა სისტემა, შენ ფასეულობათა სისტემას იზიარებენ სხვებიც. არა, ანუ რაღაცა წინამძღოლობის ფორმა, რომელიც არ არის დამოკიდებული ფიზიკურ იძულებაზე, არამედ რაღაცა, ვთქვათ, გნებავთ მორალურ, გნებავთ ინტელექტუალურ, გნებავთ სხვა ტიპის უპირატესობას, ხო? და ამ ბურჟუაზიამ, როგორც კლასმა, შეძლო აი ამ ტიპის უპირატესობის მოპოვება, არა მარტო, ვთქვათ, ეკონომიკურის და შემდეგ პოლიტიკურის, არამედ ასევე ინტელექტუალურისაც, ხო? ეხლა რა ხდებოდა ამ თვალსაზრისით საქართველოში? გავიზიარეთ თუ არა, ასე ვთქვათ, ჩვენ ეს ზოგადი ევროპული გზა, ხო? და ამის საილუსტრაციოდ, მაგალითად, დღეს რა ხდება, ხო? ვიზიარებთ თუ არა ჩვენ ამ ფასეულობებს, ხოლო თუ არა ჩვენ ამ ფასეულობების მიხედვით, ხო? შეგვიძლია ყურადღება მივაქციოთ, ან გავიხსენოთ, არის ეს სერიალი ქართული, ცნობილი, ჩემი ცოლის დაქალები, სადაც არის ერთ-ერთი პერსონაჟი, ბაქარ ორჯონიკიძე, რომელიც გახლავთ. წარმოშობით სოფელი ღორეშედან, ამ ღორეშედან ჩამოდის თბილისში სასწავლებლად და ნელ-ნელა რაღაცა წვრილმანი ვაჭრობიდან დაწყებული, მე შოულობს ძალიან დიდ ფულს და ხდება მილიონები. მაგრამ ხდება ისეთი უცნაური რაღაცა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ამ ბაქარს აქვს ძალიან ბევრი ფული, ძალიან ადარდებს მას, რომ არ აქვს, ასე ვთქვათ, პრესტიჟი, სოციალური აღიარება, ხო? ფული აქვს, მაგრამ ამ ფულს, ასე ვთქვათ, არ მოყვება რაღაცა, რაც მას სჭირდება. და დაიწყებს, ცდილობს, რომ ეს სოციალური პრესტიჟი მოიპოვოს. ხა რას გვეუბნება, მაგალითად, აი ეს შემთხვევა, ხო, თუნდაც სერიალში აღწერილი შემთხვევა. ეს გვეუბნება იმას, რომ ფული არ არის პირდაპირ დაკავშირებული სოციალურ პრესტიჟთან. ხო, სოციალური პრესტიჟი შეიძლება არსებობდეს სხვაგან და სრულიად სხვა განსხვავებულ ადამიანებს ჰქონდეთ, ვიდრე თქვათ იმათ, ვისაც აქვს ფული. ხო, ან ფული ავტომატურად არ გულისხმობს სოციალურ პრესტიჟს. ხა ეს ყველგან ასე არ არის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, თქვათ, მთელი რიგი საზოგადოებებისა, სადაც ფული პირდაპირ აისახება სოციალურ პრესტიჟზე. ფული და სოციალური პრესტიჟი ერთმანეთის ტოლია მეტნაკლებად. ეხლა რატო არ არის საქართველოში ასე? იმისთვის, რომ გავიგოთ რატო არ არის საქართველოში ასე, რაღაცა გარკვეული გენეალოგია გვჭირდება ჩვენ, ხო? და სწორედ ამისთვის გამოგვადგება ჩვენ მე-19 საუკუნის ქართული ლიტერატურა, რომელშიც ჩვენ ვხედავთ, თქვათ, როგორ ყალიბდებოდა ის ფასეულობები, რომლებიც ჩვენთვის ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ძალაშია, ხო? დღემდე არის ძალაში.
და დღემდე მოქმედებს. ეხა იმისთვის რომ ხო და ნუ ამას მოვაყოლებ ასე ვთქვათ ამ ჩემს თეზისს რომ ასე ვთქვათ ბურჟუაზიული ფასეულობები საქართველოში არ ჩამოყალიბებულა და პირიქით ფულთან მიმართებაში ჩამოყალიბდა დამოკიდებულება, რომელსაც შეგვიძლია დავარქვათ რომანტიკული ანტიკაპიტალიზმი. ეს არის ასე ვთქვათ პატარა ესე ცნება, რომელსაც გააკვირთხმარობს რამდენიმე ადგილას გერმანელი კი არა უბრალოდ უნგრული წარმოშობის ფილოსოფოსი, უნგრელი ფილოსოფოსი გიორგ ლუკაჩი. გერმანულად წერდა და გერმანიაში ცხოვრობდა დიდხანს. და ასევე აი ამას მიუძღვნა ციგნი რომანტიკულ ანტიკაპიტალიზმს ჩემმა გერმანულმა კოლეგამ პატრიკ აიდენოფემ. ოღონდ ეს რომანტიკული ანტიკაპიტალიზმი გაგებულია ცოტა სხვანაირად, როგორც ასე ვთქვათ, დამოკიდებულება, რომელიც გერმანულმა პროლეტარიატმა ასე ვთქვათ ხელოვნებაში გამოიმუშავა და შემდეგ გადაიზარდა ასე ვთქვათ კლასობრივ ცნობიერებაში. ხო, საქართველოში ამ შემთხვევაში ეს რომანტიკული ანტიკაპიტალიზმი არის სრულიად სხვა მიმართულების და სრულიად სხვა წყაროებიდან მოდის. ასე ვთქვათ, ცნება მეტნაკლებად ერთია, მაგრამ ის რაც ამ ცნების უკან დგას, არის განსხვავებული და ახლა შევეცდები მოგიყვეთ რა ხდება და როგორ ხდება, ხო? ანუ რატომ მოხდა ისე, რომ პრინციპში საქართველოს აი ეს ბურჟუაზიული ფასეულობები, ქართული კულტურა უფრო სწორად არ ან ვერ მიიღო. და გამოიმუშავა ეს რაღაცა დამოკიდებულება, რომელსაც შეგვიძლია დავარქვათ რომანტიკული ანტიკაპიტალიზმი. ეხლა კაპიტალზე, როდესაც ვლაპარაკობთ, ხო, ორი რაღაცა, რამდენიმე რაღაცა უნდა ვახსენო მაგ წინასწარ და იმისთვის, რომ მე გადავიდე სწორედ აი ჩვენ ქართულ ლიტერატურაზე. ეხლა კაპიტალი არ არის მხოლოდ ეკონომიკური კაპიტალი, ხო? ამას თქვათ სიტყვაზე მარქსის შემდეგი სოციოლოგია და ფილოსოფია ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდა რა, დაწყებული ვთქვათ იგივე ლუკაჩიდან, რამში, ბატაი, ბურდიე და ასე შემდეგ, ხო? ბურდიე, რომელიც გამოგვადგება აი ამ ჩვენი მოგზაურობისთვის 19 საუკუნის ქართულ ლიტერატურაში, ფრანგი სოციოლოგი, რომელმაც ეს კაპიტალის დიფერენციაცია გააკეთა კაპიტალის ცნების, ან კაპიტალი არის არა მარტო ასე ვთქვათ ფული, არა მარტო ეკონომიკური კაპიტალი, ეს არის კაპიტალის მხოლოდ ერთი ფორმა, ამის გარდა არის თქვა სიტყვაზე სოციალური კაპიტალი. სოციალური კაპიტალი ეს არის თქვენი სოციალური კავშირები, რომელიც შეიძლება იყოს მემკვიდრეობითი, კულტურული კაპიტალი, რომელიც პირობითად არის ასე თქვა განათლება, ხო, და ასევე ამ კაპიტალის ფორმებს შორის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც არ დაიყვანება ასე თქვა არც ერთ ამ სამამდე, ეს არის სიმბოლური კაპიტალი. სიმბოლური კაპიტალი, რომელიც ზამპირობითად ასევე შეგვიძლია დავარქვათ ჩვენ აი სწორედ ის სოციალური პრესტიჟი, რომელიც არ აქვს ფულს ქართულ კულტურაში, ხო? და გარდა ამისა, თქვათ ბურდიემდე იყო ძალიან ცნობილი ფრანგი ფილოსოფოსი ჟორჟ ბატაი, რომელიც არ ყოფილა ეკონომისტი, იყო ფილოსოფოსი, მაგრამ მას აქვს დაწერილი ძალიან დიდი და ძალიან საინტერესო წიგნი ეკონომიკაზე, წეული ნაწილი ქვია მას, სადაც ძალიან მოკლედ რო ვთქვათ ასევე აჩვენებს, რომ ასე ვთქვათ ის ეკონომიკა, რომელიც დამყარებულია სარგებელზე, ხო, და მოგებაზე და ზრდაზე, არ არის ეკონომიკის ერთადერთი ფორმა და არის ეკონომიკის ძალიან ბევრი ფორმები, ისტორიულიც და დღევანდელიც, რომლებიც მოქმედებს გარკვეული გაგებით ანტიეკონომიურად, ხო? ყოველ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, არ არის ორიენტირებული ზრდაზე, არამედ პირიქით ხარჯვაზე და ზოგჯერ ფლანგვაზეც, ხო? პოტლაჩი არის ერთ-ერთი ცნობილი მაგალითი მისთვის, მაგრამ არის ასევე ბოჰემა და ასე შემდეგ, ხო? ანუ რაღაცა ტიპის ეკონომიკური ფორმები, რომლებიც, ასე ვთქვათ, პრიორიტეტს ანიჭებს არა ვთქვათ ზრდას, როგორცაც კაპიტალისტური ეკონომიკა ანიჭებს, არამედ ხარჯვას ან ფლანგვაზეც. რა ხდება საქართველოში, ხო? საქართველოში არის ფული შემოდის, ასე ვთქვათ, ძალიან გვიან, 19 საუკუნის მეორე ნახევარში, საქართველო უკვე დაპყრობილი ყავს რუსეთს და ასე ვთქვათ, პოლიტიკური ძალაუფლება ქართულ თავადაზნაურობას აქვს დაკარგული, ეკონომიკური ძალაუფლება კი გადადის ნელ-ნელა ჩარჩვაჭრების ხელში, ხო? რომელიც ჯერ არ არიან არც კაპიტალისტები და ჯერ არ არიან არც ბურჟუაზია. რატო არ არიან ბურჟუაზია? იმიტომ რომ ამ ხელს არის უბრალოდ ხალხი, რომელსაც აქვს ფული, მაგრამ აკლია ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა იმისთვის, რაც ჭირდება ბურჟუაზიას, ან რა ყოველ შემთხვევაში დასავლეთ ევროპის ბურჟუაზიას აქვს. ეს არის მისი, ასე ვთქვათ, ფასეულობათა სისტემა და მისი კულტურა, ხო? ანუ ის, რომ ვთქვათ, სიტყვაზე მე რომ აქვს ფული, ამ ფულს მოყვება კიდე რაღაცა ცხოვრების წესი, რომელსაც მე ვამტკიცებ, რომ არის, ვთქვათ, ვიღაცა სხვის ცხოვრების წესი უკეთესი, ეს რაღაცა ქართული
ბურჟუაზია არის ცნობს, ხო? ეს არის და ესე შემოდიან ესენი ქართულ ლიტერატურაში. პირველი არის, ასე ვთქვათ, გაყრის პერსონაჟი მიგირდუმ გასპარიჩ თრდატოვი, რომელსაც აქვს ფული, მაგრამ ასე ვთქვათ, არანაირი სოციალური პრესტიჟი და სოციალური კაპიტალი არ აქვს, ხო? ან ეხლა რო შევხედოთ ჩვენ სიტუაციას, სიტუაცია არის ისეთი, რომ ასე ვთქვათ, 19 საუკუნის დასაწყისში ჯერ კიდე თავადაზნაურობას აქვს გაერთიანებული კაპიტალი, ეს არის სოციალური კაპიტალიც, გვარიშვილობა და სოციალური კავშირები, ეს არის კულტურული კაპიტალიც, განათლება, ეს არის ეკონომიკური კაპიტალიც, ფული და ეს არის, რა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებული პრესტიჟი და სიმბოლური კაპიტალი. ხო, ეს პრესტიჟი აისახება, ასე ვთქვათ, გარკვეულ ეთოსში, რომელიც დღემდე წინ გაუსწრებ საქმეს და დღემდე ცოცხალია და ეს ეთოსი არის ეთოსი, რომელიც პრინციპში, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად კოდიფიცირებული ფორმით მოყვება ჩვენ ვებხისტყაოსნიდან. ხო, იქ არის აღწერილი ეს იდეალური ადამიანი, იდეალური ადამიანი არის რაინდი და არის იდეალიზირებული ურთიერთობის ფორმები, ეს არის მეგობრობა რაინდებს შორის, ხო, არის იდეალიზირებული სოციალური იერარქიის ფორმები, ეს არის, ვთქვათ, სიყვაზე, პატრონყმობა და ავთანდილის და შერმადინის დამოკიდებულება და ასე შემდეგ, არის იდეალური გენდერული ურთიერთობა, ეს არის სიყვარული, ერთგული სიყვარული, ან მიჯნურობა, რეალიზებული სიყვარული და ასე შემდეგ, ხო, და არის, თქვათ, რაღაცა ცევის ნორმებია რა და არის რაღაცა ეთიკური ნორმები, ჯობს სიცოცხლესა ნაძრახსა სიკვდილის სახელოვანის, ჯობს სახელისა მოხვეჭა ყოველსა მოსახვეჭალსა და ასე შემდეგ, ხო? ეს არის, თქვათ, აი იდეალური სარკე, რომელშიც იყურება ქართველი და ჩაიხედავს, უნდა ყოველ შემთხვევაში თავისთავად დაინახოს ეს. და აი ამ სისტემაში უცებ შემოდის ფული, ხო? ფული, რომელიც იქამდე ითვლებოდა პრინციპში, ასე ვთქვათ, სრულიად უტილიტარულ რაღაცად, ხო? ანუ ფული მოდიოდა იქიდან, რომ ემყარებოდა, ასე ვთქვათ, გლეხის უფასო შრომას და მოდიოდა ისე, რომ არავინ იმაზე არ ფიქრობდა, საერთოდ მოდიოდა ეს ფული. და ფულიც არ იყო ეს მეტნაკლებად, ეს იყო უფრო პროდუქტი, ხო? აი ეს გაყრის ერთ-ერთ პერსონაჟი, ანდუყაფარი ამბობს, რომ ეს თავადიშვილს პური და ღვინო თუ აქვს, იდარიაო და ეს პური და ღვინის სიმდიდრე ესე ნელ-ნელა მისდევს ქართულ კულტურას დღემდე, ხო? მე-20 საუკუნემდე და 21 საუკუნემდეც კი. პური და ღვინო თუ აქვს, კარგად ახლა მეტი არ ფერჭდება კაცმარკოს. მაგრამ შემოდის ფული და ეს ფული არღვევს, ასე ვთქვათ, აი ამ რაღაცა ჰარმონიულ ერთიანობას, აი ამ ქართველი რაინდისა, ხო? მას ჯერჯერობით შორდება მხოლოდ ეკონომიკური ძალაუფლება, პოლიტიკურიც ცხადია მოშორებული აქ უკვე, მაგრამ ჯერჯერობით ხელში უჭირავს როგორც სიმბოლური კაპიტალი, სოციალური კაპიტალი, კულტურული კაპიტალი და სიმბოლური კაპიტალი, ხო? ეს არის ესეთი გაყოფა. და აი ამით იწყება ქართული კომედია 19 საუკუნეს, ეს არის კონფლიქტი, ასე ვთქვათ, ეკონომიკურ კაპიტალს და სოციალურ კაპიტალს შორის. და ნუ მაგალითად არის ესეთი პიესა დავა გიორგი ერისთავის, დავაკეა და ზუმცი, უკვე უფრო სწორად ზუმცი არის, თუ არ ვცდები, 50 წელს დაწერილი, 1850 წელს. და აქ არის მაგალითად, ну, აქაც იგივე ერთი და იგივე სიუჟეტია, შეიძლება ითქვას, მეტა სიუჟეტი, ხო? ну, ერთ მხარეს არის, თქვა, ციხეზე ქართველი თავადი, ან ქართველი თავადები, მეორე მხარეს კი არის, თქვა, ციხეზე ვაჭარი, რომელიც ხშირად ძირითადად შეიძლება თქვა, არის სომეხი, ხო? потому что სომხური ბურჟუაზია აღმოსავლეთ საქართველოში ყოველ შემთხვევაში 19 საუკუნის ბოლომდე იყო წამყვანი. და აი ამ ზუნჩი არის ჯერჯერობით სრული დაუმთხევლობა ამ ფასეულობებს შორის, ხო? ამ იმას რა ქვია, სომეხ ვაჭარს, მაგ არესმის, რატო უნდა მიეთხოვოს ვიღაცა გაღლეტილ ქართულ თავადს თავისი შვილი და ქართველი თავადისთვის სრულად გაუგებარია, რა საჭიროა ამ ქვეყანაზე ფული, ხო? სრულად უანგაროდ უყურს ეს ხამფერა ამ ვაჭრის შვილი. და ესე მემკვიდრეობად მიიღებს, მემკვიდრეობად კი არა და ზითვად მიიღებს ხმალს, პაპამისის ხმალს, რომელიც იმას როგორც ჩანს, როდესღაც დაუგირავებია. და ნუ აი ეს ხმალი იმას გაახსენებს თელამ ქართულ რაინდობას და თელამბობს, ხო? ეხა ეს ჯერჯერობით გვიჩვენებს იმას, რომ აი ეს ორი ფასეულობა და სისტემა, ხო, ფული და ხარისხი არის სრულიად განსხვავებული. ერთ და ერთმანეთის ლოგიკის მათ არესმით, ხო? და აი ნელ-ნელა იწება, ასე ვთქვათ, აი ამ ორი ლოგიკის, ფულის და ხარისხის ლოგიკის ერთმანეთთან დაახლოება. ეხლა უნდა ვახსენოთ კიდევაც ეს კორპუსი, ცოტა ადრე უნდა მეხსენებინა, მაგრამ ეხლა ვახსენებ, რომელზეც მაქვს ლაპარაკი. ხო, ეს არის 19 საუკუნის ქართული ლიტერატურაზე ლაპარაკობთ, მაგრამ ნუ ეს არის, თქვა, სიტყვაზე ძირითადად კომედიები და აი ქართული რომანი, რომელიც 19 საუკუნეში ჩნდება. კომედიები, ეს არის, თქვა, სიტყვაზე გიორგი ერისთავი, ხო, გააყრა დავა ზუნცი. ეს არის ამას მოსდევს მე
ლავრენტი არდაზიანის, სოლომონისაკის მიჯანოაშვილი, ამას მოსდევს სურამის ციხე, დანიელ ჭონქაძის, ამას მოსდევს აქცენტი ცაგარელის ხანუმა, ხო, ანუ ეს არის თქვა ციყვაზე სურამის ციხე არის 1859 წელი, სოლომონისაკიჩი არის 61 წელი, ხანუმა არის 70-იან წლების, 78 თუ არ ვცდები. და შემდეგ ამას მოყვება გიორგი წერეთლის რომანი პირველი ნაბიჯი 1890 წელს დაწერილი და ეს ყველაფერი მთავრდება ნატალია აზიანით. ნატალია აზიანი იყო ესეთ ქართველი მწერალი, რომელიც პრინციპში დღეს სამწუხაროდ არის დავიწყებული, მწერალი ქალი შესანიშნავი, რომელმაც აი დაწერა ფაქტიურად აი ეს ბოლო ესეთი კომედიები, სადაც აი კაპიტალის კონფლიქტს ხედავთ ჩვენ ქართულ ლიტერატურაში, ხო, საკაც 1899-დან 1905 წლამდე 4 თუ 5 კომედიაა დაწერილი. პირველი არის თქვა ციყვაზე ფული და ხარისხი, ინჯილერი თუ დოქტორი, ასე ქვია და ასე შემდეგ, ხო, ერთეც ხუია დეზერტირკა, ეს უკვე ხდება ფაქტიური გასაბჭოების შემდეგაც კი. ხო, ხო და დაუბრუნდეთ ახლა ამ ჩვენს კონფლიქტს ფულსა და ხარისხს შორის, ხო, ეს ფული და ხარისხი სწორედ ნატალია აზიანის პიესის სათაურია, ხო? დავინახეთ, რომ ეს ფასეულობები ჯერჯერობით არის გაყოფილი და ერთმანეთის არის, მაგრამ ფულის თავგადასავალი ქართულ კულტურაში იწყება იმ მომენტიდან, როდესაც ფული ასე ვთქვათ, ცდილობს მოიპოვოს სოციალური აღიარება, პრესტიჟი, ანუ სიმბოლური კაპიტალი. და აი ამას ჩვენ ხედავთ მოყოლებული გიორგი ერისთავის გაყრიდან, ხო? იქ არის ეს ისე პიკირტუ კაჩბა გასპარჩი თარდატოვი, რომელიც ფიქრობს, რომ აი იმით, რომ თავის ქალიშვილს შუშანს მიათხოვებს აი ამ ერთ-ერთ დიდებულიძეს ივანეს, ამითი ის მოიპოვებს სოციალურ პრესტიჟს, ხო? როგორც ჩვენ ხედავთ, ამ გაყრიდანვე ჩანს და მე ნელ-ნელა ეს გრძელდება კიდე უფრო სხვა ნაირებში, თქვა პიესებში და რომანებში, ან მოთხრობებში. ხდება ისეთი რაღაცა, რომ ესე იგი ქართული ბურჟუაზია, ანუ დიდარი ხალხი, რომელსაც არ აქვს სოციალური კაპიტალი, არ აქვს პრესტიჟი, აი ამ პრესტიჟის მოპოვებას ცდილობს არა იმითი, რომ თქვა ციყვაზე რაღაც თავისი ფასეულობები გამოიმუშავოს, ხო? მაგალითად ჩვენ ვიცით, რომ არსებობს მაგალითად რაღაც გერმანიული ბურჟუაზიული დრამა ციტყვაზე, ხო, სადაც ბურჟუაზია ცდილობს თავისი და თავისი ფასეულობების გააზრებას, ხო, და პოზიტიურად წარმოჩენას, რა. ჩვენ მაგალითად შეგვიძლია გავიხსენოთ თავის დროზე რევოლუციური და სკანდალური პიესა ბომარშესი ფიგაროს ქორწინება. შემდეგ მოცარტის ოპერა, მოცარტმა დაწერა ოპერა თემაზე, ხო, რა იყო სკანდალური ამ ემაში, რა ქვია, ფიგაროს ქორწინებაში, იყო ის, რომ ბურჟუა მსახური ამარცხებს ჭუით, გამჭრიახობით, გაიტიპობით გრაფ ალბამიოს, ხო? პრაქტიკულად ბურჟუაზია ამარცხებს არისტოკრატიას. ეს იყო, ასე ვთქვათ, პირველი სიუჟეტი შეიძლება იყოს ამ თემაზე. აი მსგავსი რაღაცა ქართულ ლიტერატურაში შეიძლება წარმოიდგინოთ, რომ არ არის, ხო? ბურჟუაზია თავის გაცნობიერებას საერთოდ, ან თავის ფასეულობების დამკვიდრებას ვერ ახერხებს და აი ცდილობს არა თქვა სიტყვაზე ისო გრამშის ტერმინით, რომ თქვა ჰეგემონიის მოპოვებას, ხნებოდ კულტურული ჰეგემონიის, არამედ ცდილობს ინტეგრაციას არსებულ სოციალურ სტრუქტურებში, ან შეგვიძლია თქვა ასიმილაციასაც, ხო? ფაქტიურად ქორწინების გზამ შვილი მიათხოვა თავად და ამითი გონია ყოველ შემთხვევაში, რომ მოიპოვა რაღაცა ტიპის სოციალური პრესტიჟი. აი ეს არის, ასე ვთქვათ, ბურჟუაზიის ბედი, შეგვიძლია ვთქვათ, ქართულ ლიტერატურაში, რა. შეგვიძლია შევხედოთ სხვა ბიოგრაფიებსაც, რა. სურამის ციხე რო გავიხსენოთ, ვთქვათ, სიტყვაზე იქ ყავს ეს დურმიშხანი, რომელიც გამდიდრდება, ასევე გახდება ვაჭარი და უკვე უნდა რომ მისი შვილი გახდეს პრესტიჟული ადამიანი თავისთავის არ უნდა, თავის შვილისთვის უნდა, აი სურაბია, რომელსაც მე ჩააყოლებენ სურამის ციხეში, ხო? ხო და უნდა რომ ეს ზურაბი გახდეს, ან ზურაბისთვის ოცნებობს ორ კარიერაზე, ეს ნამდვილად გახდეს ეპისკოპოსი, ან უნდა გახდეს ცნობილი სამხედრო. ახლა რომ გავიხსენოთ, ამ დროისთვის უკვე დაწერილია სტენდალის შავი და წითელი, ფაქტიურად იგივე სიუჟეტთან გვაქვს
საქმე, ხო? არ ვიცით ახლა სტენდალი იცოდა თუ არა დანიელ ჯონკაძემ. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს მიმართულება მსგავსია. რა და მსგავსია, იქაც ბურჟუაზია თქვა სიტყვაზე, არ ცდილობს რაღაცა პოზიტიური ფასეულობების ჩამოყალიბებას და ამ ფასეულობების გავრცელებას ან თავზე მოხვევას, თუმცა ამის ჩანასახი ერთადერთი იმაში, რა ქვია, სურამის ციხეში არის. არამედ ცდილობს ინტეგრაციას, ხო? ანუ ზურაბი უნდა გახდეს ცნობილი მეომარი და აი მეფემ მერე უნდა უწყალობოს მას. და ნუ პირდაპირ არის ლაპარაკი ამ კონფლიქტზე, ლაპარაკია, რომ ეს რაღაცა სნობ თავადებთან ამ ზურაბს არ მოწონცხობდა, ხო? მაგრამ ნუ მამის თხოვნას ემორჩილა. შემდეგი ეს ყველაზე კოლორიტული და ცნობილი პერსონაჟი ქართული ბურჟუაზიული ლიტერატურის, ან ეგრეთ წოდებული ბურჟუაზიული ლიტერატურისა, არის ცხადია ჩვენი პატრიოცემული სოლომონ ისაკიჩ მეჯღანოაშვილი, რომელიც არის უკიდურესად გადასარევი რომანი არის და ძალიან საინტერესო ბევრი გაგებით. ეხლა რა ხდება, ხო? ეს მეჯღანოაშვილი არის მეჯღანის შვილი, ან მოქალაქის შვილი, ხო? ნუ ეს მეჯღანე ადრე გარდაიცვლება, იცით, ეხლა შინაარსის მოყოლას არ დავიწყებ, მაგრამ სოლომონს რაც ძალიან საინტერესოა, ზრდის თავადი რაინდიძე, სწორედ ისი უარსაბის დედა დარეჯანი და ზრდის ისე როგორც ქართულ თავადიშვილს, ანუ რას ნიშნავს ზრდის როგორც ქართულ თავადიშვილს, ასწავლის ისე ვეფხისტყაოსანს, წერას კითხოს ვეფხისტყაოსანს, ვეფხისტყაოსანს ასწავლის, პირდაპირ ნიშნავს, რომ ასწავლის აი ფასეულობათა სისტემას, რომელსაც ჩვენ ხედავთ ვეფხისტყაოსანში, ხო? და ამ ფასეულობათა სისტემა არის ის ფასეულობათა სისტემა, რომელიც სოლომონ ისაკს აქვს გათავისებული. ანუ ეს აი ეს კაცი არის, ასე ვთქვათ, ეს ამ თვალით, აი ამ რაინდული ეთოსის თვალით უყურებს შემდეგ თავის თავს, მაშინაც კი, როდესაც გამდიდრდება და მაშინაც კი, როდესაც ვთქვათ, შეუძლია უკვე სხვა რაღაცები გააკეთოს, ხო? ეს სოლომონიც გამდიდრდება, ისიც აქ ნულიდან დაიწყებს ფაქტიურად რაღაცას, ვიღაცას რაღაცაში დაეხმარება, მერე დაიწყებს გადამყიდველობას, სპეკულანტობას, ჩარჩობას, ვაჭრობას, კინტოობას და მერე დიდ ვაჭრობით დაამთავრებს. აქვს რაღაცა სულეთ უზარმაზარი კაპიტალი მაშინდელი საქართველოსთვის 800,000 ანეთი, ამდენ ფული მე მგონი ქართულ ლიტერატურაში არავის არ ქონია იქამდე. ოღონდ ეს 800,000 მაინც რო აქვს, მაინც ხოლობს ქოხში თავის ცოლ-შვილთან ერთად, ხო? და მერე მოხდება ისე, რომ მის შეურაცხყოფას, ან ვიღაცა თავში წამოარტყავს და ამ შეურაცხყოფას დაესწრება რაინდიძეების მსახური და ის არის ის მომენტი, როდესაც ასე ვთქვათ, მისი სოციალური ცნობიერება გაიღვიძებს და ის გადაწყვეტს, რომ ასე ვთქვათ, ხალხში გამოვიდეს, ხო? მაგრამ ხალხში გამოსვლა როგორ ხდება ახლა მისი? ხალხში გამოსვლა ხდება ისე, რომ ასე ვთქვათ, ის იწყებს რაღაცებს, ნუ სახლს იყიდის, ცხადია, მოაწყობს ძვირი, ავეჯით, როგორც ჩვეულებრივი ნორიში ასე ვთქვათ, ისე იქცევა. ოღონდ ისიც ამჩნევს, რომ არანაირი პრესტიჟი და სოციალური ასე ვთქვათ, დაფასება ამ ფულს თავისთავად არ მოყვება, ხო? და ნუ იქაც გვაქვს ეს დრამა, რომ ის შვილს უყარს ამ ბუარსაბის შვილი ალექსანდრე რაინდიძე და ნუ იმას უყარს ხადია ვიღაცა სხვა თავადის ქალი და ამ დარდით დარც გადაყვება ესა, ხო? მაგრამ ნუ ამასობაში ესე იგი რაც ხდება ამ რომანში ის არის, რომ ფული ამასაც უფრო ცოტა ყვიან გვექნება ლაპარაკი, დაკავშირებულია ნეგატიურ ეთიკასთან, ხო? ფულის შოვნა პატიოსნად არ არსებობს. ფულის შოვნა ყოველთვის არის დაკავშირებული რაღაცა ტიპის ტყუილთან. ესეა ქართულ ლიტერატურაში, რაღაცა პატიოსანი ფულის შოვნა არ არსებობს, ხო? ფულის შოვნა ლატენტურად დაკავშირებულია ყოველთვის რაღაცა ტიპის ყაჩაღობასთან, მინდა პირდაპირთან და მინდა გადატანთან, ხო? სხვანაირად ეს ფული არის შოვნა. და მოკლედ ეს სოლომონი, რომელიც ფაქტობრივად მთელი წიგნი არის მისი წერილი, მიწერილი მისი, ასე ვთქვათ, ნათლისადმი, აღსარება თუ კიდე და არ ვქვით, და ეს აღსარება არის ასე ვთქვათ რაინდის თვალით დანახული ბურჟუას ბიოგრაფია, ხო? ანუ აქაც ჩვენ ხედავთ საკუთარი ფასეულობების გამომუშავებას. ჩვენი პატრიოცემული სოლომონ ისაკიჩი ვერ ახერხებს არა და რჩება ასე ვთქვათ ეს რაინდული ფასეულობა მეტაკლებად ხდება რჩება ხელში უხედავ. კარგი, ეს ესეა. მაგრამ მიუხედავად ამისა ფული მაინც შემოდის ქართულ კულტურაში და ოღონდ ფული შემოდის როგორც ზეგან ფი უკვე როგორც ნეგატიური ეთიკა. ფული შემოდის რაღაცა როგორც რაღაცა ნეგატიური, რაღაც კარგთან შეიძლება ეს იყოს დაკავშირებული, მაგალითად არის ესეთი ძალიან საინტერესო ლექსი ლავრენტი არდაზიანს კი იცნობენ ძირითადად როგორც სოლომონ ისაკიჩის ავტორს, მაგრამ მას აქვს ორი წლით ადრე დაწერილი ლექსი ფულები.
ეს ფულები არის ძალიან ისეთი ირონიული პანეგირიკი ფულზე, სადაც ნუ აპარაკი იმაზე, რომ ფული არის რა თქმა უნდა ნეგატიური, ან რაღაც იუდას რაღაცა და ასე შემდეგ. მაგრამ მას აქვს პოზიტიური მხარეებიც, ხო, ფულით შეიძლება ტყეების გამოსყიდვა და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ როცა ასე ვთქვათ, პოზიტიურია ფული, ის არის უტილიტარული, სულთა გამოყენებითი, როცა ნეგატიურია ფასობრივი. აი ესეთი ამბივალენტური ფორმით ეს ფული შემოდის ამ ქართულ კულტურაში და ნუ საჭიროა ეს ფული. ყველას გაცნობიერებული აქვს ეს, მაგრამ როგორ მოათავსოთ ეს ფასობრივობათა სისტემაში, აი ეს არის ასე ვთქვათ თავარი სირთული და ხა რო შევხედოთ ვთქვათ სიტყვაზე ამ ჩვენს თავადაზნაურებს, ხო? მათ ეს ფული და არა მარტო მათ ეს ფული ცვლის. ფული არის ტრანსფორმატორი და ეს არის ნეგატიური ტრანსფორმატორი. ფული ადამიანს ცვლის როგორც წესი, ისევ და ისევ ქართული ლიტერატურაზე ყოფილი ლაპარაკი უარესობისკენ. უკეთესობისკენ ფულით შეცვლილი ადამიანი არ არსებობს. და ნუ რა შევხედოთ მაგალითად ისევ და ისევ პირველ გიორგიერის თავის გააყრას, იქ ნახავთ რომ ესე იგი ეს არიან დიდებული ძეები არა, სამივე რაღაცა ვითომ ეს ქართული დიდი რაინდული ტრადიციების მატარებელი, ორი აქედან აღმოჩნდება სულთა მამაძაღლი, სანდუყაფარი და პავლე, ხო, ატყუებენ ამ თავის მესამე ძმას ივანეს და აკიდებენ მთელი ოჯახის ვალს, ატყუებენ თან სრულიად ბინძური მეთოდებით. ეს პავლე არის პროტოტიპი შემდეგი გუარსაბი თათქარი, გუარსაბ თათქარიძის ეს ხაზი არის და ივანე არის თერგდალეულის პროტოტიპი, ოღონდ თერგდალეულს, სიტყვა თერგდალეულს ამ დროს ჯერ არ აქვს ის პოზიტიური დადებითი კონოტაცია, რომელიც ამ სიტყვამ შეიძინა ილია ჭავჭავაძის შემდეგ, ხო? თერგდალეული ნიშნავს რუსეთში ნასწავლს და ესეც გიჟრაცუა არის. სამივე არის გიჟრაცუა. მოკლედ, აი რაინდი გადაიქცა გიჟრაცუად ფულის ზემოქმედებით, ხო? და ნუ ეს ივანეც კი ყველაზე ნორმალური ტიპია, ასე ვთქვათ, აი ამ სამ ძმაში, მაგრამ ისიც ფაქტიურად, რა ის იდეალები, რომლითაც ის ჩამოვიდა სიყვარული, სასიყვარულო რომანი რაღაცებზე ოცნებობს და დრევანდელიენის რო თქვა ვიღაცა პოლონელი ნაშა ყავდა, მასაც და თავის მოსამსახურესაც და აი ამ რაღაცა დიდ რომანტიკულ სიყვარულზე ოცნებობს და ასე შემდეგ, მაგრამ საბოლოო ჯამში ფულის გამო მოიყვანს ვიკირტუმ გასპარიჩ თრდატოვის შვილს. ხო, ანუ სამივე პრინციპში სამივეს ემართება ის, რასაც ჩვენ შეგვიძლია ჩვენ ზენაზე რო გადმოთავკოთ, დავარქვათ კორუფცია. კორუფცია, ასე ვთქვათ, მაინც დამეთქი თამის აღების გამო კი არა, კორუფცია იმ მნიშვნელობით, რომელიც მას ჰქონდა შეიძლება უფრო ადრე ამ ტერმინს, ეს არის ასე ვთქვათ ფასეულობების გარყვნის თვალსაზრისით, ხო? ანუ როდესაც მე ვცხოვრობ რაღაც ფასეულობით, მაგრამ მივდივარ ასე ვთქვათ კომპრომისზე რაღაცის გამო, ხო? და ეს რაღაცა ამ შემთხვევაში არის ფული. სამივეს ემართება ეს და ეს არის ის ასე ვთქვათ გზა, რომელზეც აი ამ გიორგი წერეთლიდან არის გიორგი ერისთავიდან დაწყებული და კიდევ გიორგი ერისთავით და ნატალია აზიანი დამთავრებული გას ქართული თავადაზნაურობა, ხო? ფული მასზე მოქმედებს ნეგატიურად და ნუ აი აქაც მივადგებით ისევ ჩვენ ამ ყაჩაღობის თემას, არა, ყაჩაღობის თემას რა თვალსაზრისით, რომ ნუ აი ეს იგივე სანდუყაფარი, მაგალითად ფული რო იშოვოს, აციოკებს გლეხებს, ხო? ნუ ეს არის ასე ვთქვათ ყაჩაღობის ერთ-ერთი ფორმა, მაგრამ ჩვენ რო გავიხსენოთ ისეთ პერსონაჟები, როგორც არიან იერემია ფირალიძე, ან იერემია წარბა, გიორგი წერეთლის ამჯერად უკვე პერსონაჟი, პირველი ნაბიჯის პერსონაჟი, ეს არის გაღარიბებული თავადი, რომელიც უკვე პირდაპირ დგას ბანდიტიზმის გზაზე, ხო? ან გაბანდიტებული ქართველი თავადი, ხო? ანუ იმისთვის რომ ფული იშოვოს, ეს ხმის ვიღაცებს თავს, ან კონტრაბანდისტობს და ნუ მოკლედ ასე ვთქვათ, მაინცდამაინც პატრიოტულ ცხოვრებას არ ეწევა, ხო? და აი რაინდიძიდან ან დიდებულიძიდან ფირალიძემდე გზა, აი ეს არის ის გზა, რომელიც ფულის გამო, რომელიც ფულის გამო ან ფულის ან ნეგატიური ტრანსფორმაციის ძალით გადის, ასე ვთქვათ, ქართული თავადაზნაურობა და ის ნელ-ნელა კარგავს არა მარტო ვთქვათ სიტყვაზე ეკონომიკურ კაპიტალს, არამედ კარგავს რაც თავარია პრესტიჟს და სიმბოლურ კაპიტალსაც, ხო? აი ეს ნეგატიური ტრანსფორმაცია არის. იგივე ხდება სიტყვაზე სხვა პერსონაჟებთანაც, ну იგივე ვთქვათ სიტყვაზე სოლომონ ისაკიჩი, რომელიც კარგი ადამიანია თავის ბუნებით, არ არის ცუდი ადამიანი, მაგრამ ფული ხდის მას, ასე ვთქვათ, ან ფული მართებს მას საკმაოდ ცუდ ამბავს. ხო, და ეს თვითონაც ესმის. ესმის მაგალითად, რომ აი მის კეთილის ყოფილ რაინდიძეებს არ უნდა გამოართვას რაღაცა სრულიად ასტრონომიული პროცენტით ვალი. ხო, მაგრამ მაინც აკეთებს.
ვერ ძლევს თავის თავს, ხო? აი ეს არის ასე ვთქვათ, ეს ფულის ასე ვთქვათ კორუფციული ზემოქმედება ქართულ კულტურაში, მე-19 საუკუნის ქართულ კულტურაში. ახლა შევხედოთ, პრინციპში აი ნეგატიური ტრანსფორმაციის გამო თავადაზნაურობამ დაკარგა თავის სიმბოლური კაპიტალი და ბურჟუაზიამ, ან უბრალოდ ამ დიდებების ფენამ ეს სიმბოლური კაპიტალი ვერ მოიპოვა, ხო? ფული აქვს, მაგრამ არა, ეს სოციალური პრესტიჟი გამოიკიდა ჰაერში, არცად არ არის. არც თავადაზნაურობას არ აქვს, არც ამათ არ აქვს. და დარჩა ეს პოზიცია, ასე თქო, სოციალური პრესტიჟი ვიღაცას უნდა კონდეს საზოგადოებაში, სხვანაირად ეს სოციალური ფიზიკა არ მუშაობს და აი ამ ადგილის დაკავებას იწყებს ნელ-ნელა ინტელიგენცია. განათლება, კულტურული კაპიტალი. კულტურული კაპიტალი, სიმბოლური კაპიტალის, სოციალური კაპიტალის მაგერად იკავებს იმ ადგილს, რომელსაც შეიძლება კონდეს პრესტიჟი, ანუ სოციალური კაპიტალი. და აი აქაც ძალიან საინტერესო კონფლიქტები იშლება. და ეს კონფლიქტები სწორედ იმითია საინტერესო, რომ ამ შემთხვევაში ერთმანეთს ეჯახება უკვე, თქვა სიტყვაზე, არა კლასები, არამედ ფასეულობათა სისტემები. რაინდული ეთოსი, ან ის რაც რაინდული ეთოსიდან დარჩა ყოველ შემთხვევაში და ფულის ეთიკა, ხო? ან ფულის ეთიკა, რომელმაც ასე ვთქვათ, არანაირი უბრალოდ რომელსაც არ აინტერესებს, ანუ უფრო ზნეობა, ხო, მისი ზნეობა დამყარებულია აკუმულაციაზე, ზრდაზე, მოგებაზე და ეს არის თავი, ხო? ანუ პრინციპში ასე ამ პრინციპით ცხოვრობს. ანუ მისი ეკონომიკა არის ზრდის, მუდმივი ზრდის ეკონომიკა და აი ამ მუდმივ ზრდას ის უკვე მდებარებს ყველაფერ დაფარჩიც. ხა რა ხდება ამ კულტურულ კაპიტალში, ხო? ანუ კულტურული კაპიტალი განათლება არ არის, ასე ვთქვათ, თავისთავადი გარანტი იმისა, რომ მოვიპოვოთ ჩვენ სიმბოლურ კაპიტალს, სოციალურ პრესტიჟს. ხო, იმიტომ რომ და ეს ძალიან საინტერესო რაღაცები ხდება, მაგალითად, როგორც გიორგი წერეთელთან პირველ ნაბიჯში, ისევე ნატალია აზიანის პიესებში. ხო, გიორგი წერეთლის რომანი რომ გავიხსენოთ, პირველი ნაბიჯი რომ გავიხსენოთ, იქ არის ერთი ესეთი, ისა რა ქვია, ადვოკატი სივილა, ცნობილი ადვოკატი, რომელსაც დაუქირავებენ იერემია წარბას, ხო? მას შემდეგ რაც მისი ეს დანაშაული ეს მასკვლელობა გამოაშკარავდება. და ეს სივილა არის აღწერილი საკმაოდ დეტალურად და ეს ჩვენთვის ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ აღწერილია როგორც თქვა სიტყვაზე თერგდალეული ადამიანი, რომელიც წავიდა, ისწავლა რუსეთში და ჩამოვიდა აქ სრულიად ესეთ პატრიოტული იდეებით, რომ რაღაცა ემსახუროს ხალხს, ერს, ერის წყული აწყდეს, აჩნდეს წყულად და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ რა ხდება მე? ნელ-ნელა ეს ადამიანი დაიწყებს, ასე ვთქვათ, ჩარჩების, მევახშეების ადვოკატობას. და ნელ-ნელა იზიარებს მათ ინტერესებს, ანუ ადამიანი, რომელიც ჩამოვიდა პრინციპში სამშობლოსთვის სამსახურში, სამშობლოს სამსახუროდ ხდება მევახშეების მსახური. ხო, და ამას პირდაპირ წერს გიორგი წერეთელი, მთხრობელი უფრო სწორად ამ შემთხვევაში და აი ამას შეხედავს, თქვა სიტყვაზე ბახვა ფულავა, ხო? დაზარალებულია ამ შემთხვევაში, რა. და ამბობს, რომ რაში ჭირდება ახლოს გასასწავლიან უნივერსიტეტში ასწავლიან იმას, რომ რაღაცა კვლევების ხარაზე იდგეს, ხო? ამ ჩვენ ხედავთ, რომ განათლება შეიძლება იყოს თუ ის ემორჩილება, ასე ვთქვათ, აი ამ ფულის ნეგატიურ ეთიკას, მაშინ ის არ არის დაკავშირებული სოციალურ პრესტიჟთან. მაგრამ ამის პარალელურად ჩვენ გვაქვს სხვა განათლებული პერსონაჟები, რომლებიც სრულიად განსხვავებული პრინციპით მუშაობენ, ხო? ეს პერსონაჟები არიან ნატალია აზიანთან მაგალითად, ხო? არის ერთ-ერთი ექიმი, რომელიც ექიმი კონტექსტს ახალ მნიშვნელოვანი პროფესია მოგეხსენებათ, ხო? და გაცრუებული იმედი ქვია ამ მას, რა ქვია, პიესას, სადაც мама აქვს იმედი, რომ მისი შვილი ექიმი, რომელშიც მან დახარჯა, თქვა, 20000 კაკალი, 2000 კაკალი თუმანი, როგორც ის ამბობს, ან 20000 მანეთი, საკმაოდ დიდი ფული მის განათლებაში, ეხა გახდება ექიმი და დაიწყებს ფულის ხვეტას, ხო? და ნუ ასწავლის, როგორ უნდა ხვეტოს ფული, რომ ბევრი ფული უნდა გამოართვას, ხელო ვიღაცა ხალი ამბობს, რომ აი ხა ეპიდემია რომ დაიწყოს, რამდენ ფულს გააკეთებს ალბათ და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ ეს ექიმი აღმოჩნდება სრულიად სხვა ტიპის ადამიანი, რომელიც პირიქით, ასე ვთქვათ, ღარიბებს ეხმარება, იქით აძლევს წამლებს, იქით აძლევს ფულს და ასე შემდეგ. მისთვის განათლება და პროფესია არ არის დაკავშირებული ფულის აკუმულაციასთან, არამედ დაკავშირებულია ხარჯვასთან, გაცემასთან.
ხო, იქაც ვახსოვს ჩვენ ეპისტოლოსანი, ხო, ასეც დასცე. შენია, რაც არა დაგაგული, ხო? და მთელი რიგი ესეთი პერსონაჟები არიან, ხო? იქ არის წერალი მაგალითად, რომელიც ასე ვთქვათ, ჟურნალისტია და ასევე სულეთ ანტიეკონომიური ბუნებით მუშაობს. და ნელ-ნელა ჩვენ შეგვიძლია დავაკვირდეთ მთელ ესეთ ტიპის პერსონაჟებს ქართულ ლიტერატურაში, წერლებს განსაკუთრებით, რომლებისთვისაც ვთქვათ, ინტელექტუალური პროფესიები ან გნებავთ განათლება არ არის დაკავშირე, არ არის ფულის შოვნის ფორმა. არამედ ეს არის რაღაცა ხარჯვის ფორმა. ისინი თავიანთი კულტურული კაპიტალის აკუმულაციის ლოგიკით კი არ მუშაობენ. მუშაობენ კულტურული კაპიტალის გადანაწილების ლოგიკით. ხარჯვის ან გადანაწილების ლოგიკით, ხო? სუფთა ხარჯვასაც ესეც გვაქვს ქართულ კულტურაში უხვად. ამისთვის არის მაგალითად ხანუმარო გავხსენოთ ლევან ფანტიევი, ფანტიაშვილი. პასუხისგებელი ხო ეს გვარი ხო თვითონ დაფანტვისისა ხო ეს ქართველი თავადების კეიფი დარდიმანდობა და ასე შემდეგ ეს კიდე ცალკე სფერო არის ესეც უფრო დადებითად არის კონოტირებული ყოველთვის ქართულ კულტურაში ვიდრე დაგროვების ლოგიკა მაგრამ რაც იძენს ასე ვთქვათ სოციალური კი არა და უბრალოდ სიმბოლური კაპიტალის მნიშვნელობას ეს არის კულტურული კაპიტალი, რომელიც მუშაობს არა აკუმულაციის და დაგროვების, არამედ გადანაწილების ლოგიკით, ხო? აი ეს არის ასე ვთქვათ ის აპდეიტი დავარქვათ ამას, რაინდული ეთოსის, რომელიც გამოიმუშავა ქართულმა კულტურამ აი მე-19 საუკუნის მეორე ნაწილში, მეორე ნახევარში, ყოველ შემთხვევაში აი ქართული ლიტერატურის მაგალითზე, ხო, ქართული ლიტერატურას შევხედოთ. და აქედან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია და ამას ვეძახი რომანტიკულ ანტიკაპიტალიზმს აი დამოკიდებულებას, ხო? ანუ ეკონომიკა, რომელიც, რა თქმა უნდა, იცნობს კაპიტალის ფორმებს, მაგრამ კაპიტალი დაკავშირებულია არა აკუმულაციასთან და რაღაცა ეს თავისთავად და ზრდასთან, არამედ ხარჯვასთან და უფრო სწორედ ხარჯვასთან რაღაცა საზოგადოებრივი ინტერესისთვის, გადანაწილებასთან. აი ეს არის ასე ვთქვათ ის იდეალი, რომელიც გამოიმუშავა, ან ის ფასეულობა, რომელიც გამოიმუშავა მე-19 საუკუნის ქართულმა კულტურამ. სხვანაირადაც შეიძლება ყოფილიყო, ახლა შეიძლებოდა სხვანაირადაც წასულიყო საქართველოს ისტორია, ასე ვთქვათ, ეს ფასეულობებიც რაღაცნაირად გადაფასებულიყო და შეცვლილიყო, მაგრამ საბჭოთა პერიოდში მოხდა აი ამ ფასეულობათა სისტემის მეტნაკლებად დაკონსერვება. დაკონსერვება და ფაქტიურად ჩვენ დღემდე აი ამ ფასეულობათა სისტემით ცხოვრობთ, მიუხედავად იმისა, ეს ასე ვთქვათ, გაცნობიერებული გვაქვს თუ არა გვაქვს, ვიცით თუ არ ვიცით, მაგრამ ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში ეს არის ეს. ესეც შეიძლება მომავალში შეიცვალოს, მაგრამ ამ წუთას ზოგადი ასე ვთქვათ, ფასეულობითი სისტემა ასეთია, რომ აი პრინციპში ფული არის ასე ვთქვათ, ნეგატიური ეთიკის მატარებელი დღემდე და პოზიტიური ეთიკის მატარებელი არის კულტურული კაპიტალი, რომელიც მუშაობს გადანხარჯვის და გადანაწილების ლოგიკით. აი ეს იყო რაც მინდოდა დღეს მომეყოლა თქვენთვის. დიდი მადლობა. ახლა